მოგესალმებით. დღეს ჩვენს რუბრიკაში სტუმრად უყავს ქალბატონი მაია ჯაბუა და კახიანი. ძალიან ძველი მეგობრები. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ. თქვენი მეგობრობა დაიწყო ზიურიდან. მას შემდეგ ძალიან დიდი ძრო გავიდა, მაგრამ დარჩით ძალიან სამაგალითო მეგობრებად. ბავშვობაში დრო ძალიან ბევრია, მაგრამ მე ყველაფერი იცხრება ხოლმე. აი სხვა რაღაცისთვის გიწევს ამ დროის დათმობა. ხშირად ახერხებთ რომ ესე ყავაზე ჩამოსხდეთ ერთმანეთთან? Ну, რა, შეიძლება ერთი დღე, ორი დღე გავიდეს, რომ არ ვნახოთ ერთმანეთი. აი მაქსიმუმ 3, მაგრამ მეტი აღარ და ну, რა თქმა უნდა, როგორც კი თავისუფალი დრო გამოჩდება, ყავისთვის ყოველთვის ვიცლით. Ну, ყავასთან რაღაცა უფრო ხოლმე საინტერესოა. ეს ესე სრულ კომფორტში ვართ ხოლმე და ну, რაც თავარია და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ არ გველევა სასაუბრო. ასე ამბობენ, რომ ბავშვობაში ქალბატონი მაია იყო იმდენად დინჯი, რომ აი შენიშვნასაც ვერ მისცემდიოდა. ქალბატონი აი ისეთი ცელკი, რომ აი ვერცხლის წყალს ადარებდნენ თუ შენიშვნებში. თუმცა თქვენ ამბობთ, რომ ძალიან გავხართ მაინც ერთმანეთს. რა არის ეს საერთო? ხო, მართლა ბავშვობიდან ძალიან ისეთი კონტრასტული ხასიათი ქონდა, მაგრამ რაღაც ახლა უკვე რომ გავიზარდეთ, გარდატანის ასაკში რაღაცა მე ძალიან შემეცვალა ხასიათი და ხო, ეგა დინჯიდა ძალიან. ხო, ხო, ჩემ ბრალია. მაე თავიდანვე ესეთი დინჯი იყო, ასე რომ ნუ საერთო ბევრი გვაქვს ძალიან. ხეარული ხასიათი შერჩა საბედნიეროდ და ნუ აი მეც ესეთი ამ სიდინჯის მიღმა რაღაცა ყოველთვის მიყვარდა. იუმორი და სიცილი და ხო და ამიტომ ბევრი საერთო აქვს, ხო, ბევრი საერთო აქვს. ორ ადამიანს შორის გამორიცხულია, რომ ორი განსხვავებული აზრი არ არსებობდეს და შეხედულებები არ ქონდათ რაღაცების მიმართ სხვადასხვა. როცა ასე ყოფილა, როგორ მოგიგوارებიათ ეს საკითხი? არა, არ მისულა კონფლიქტამდე. აი ამდენი წლის მანძილზე ჩვენ არასდროს არ მოგვსულია ერთმანეთთან უსიამოვნება. მე ზუსტად ვიცი რა წყინს მაიას. Да, имас аразрос არ ვამბობ. არ მიღირს არანაირი თემა და არაფერი იმის ფასად, რომ მე რაღაცა მაესთან თუნდაც გამიფუჭდეს ურთიერთობები, არა, თუნდაც დამეწებოს, იმიტომ რომ იმდენად კომფორტულად გძნობთ. ხო, არ უნდა ისე მომწონს, რომ ამ სიამოვნებას არ გამიფუჭებ და ასე რომ ძალიან უფრთხილდებით ჩვენ აი ამ ჩვენს ურთიერთობას და ყველანაირად ვცდილობთ რომ იქამდე არ მივიდეს. რომ თუ გაქვს სურვილი რომ ადამიანს არ აწყენინო, ძალიან მარტივია ამის მოხერხება. ბავშვობიდან თუ გაქვს ისეთი საერთო მოგონება, რომელიც ყველაზე მეტად გახალისებთ ხოლმე, როცა იხსენებთ ამ მოგონებას? მე ბევრი ძალიან. ძალიან ბევრს ვიცინოდით. ძალიან ბევრს. უსასრულოდ სულ იყო სიცილი, აი ზიურის პერიოდიდან ყველა ოთახიდან იყო ხარხარი სიცილი, თუ მატარებლით მივდიოდით ორი დღე, სამი დღე ასეთ გასტროლებზე, რა თქმა უნდა ეს ვაგონი ლამის დაშლილი ქონდა ხოლმე. ეს იყო აი ესეთი პერიოდი, როცა ძალიან იშვიათად თუ ვინმე დადიოდა გასტროლზე და ნუ რა ვიცი, მაინც ელავდნენ უფროსები, როგორ აღიქვამდნენ ამ ჩვენს მუსიკას, ჩვენს საერთოდ აი ამ არსებობას, ფორმას. და თქვენ რა განცდები გქონდათ ამს? რო ჩახვედით იქ, რა დაგხვდათ? სათამაშოების მაღაზია, რომელიც აქ ესეთი არ იყო. საოცარი ესეთი. ჩვენი სიმაღლის ძაღლები ისხდნენ და ესეთი სათამაშოები. ფერადი კანფეტები, საღეჭი რეზინა. მე მახსოვს, რო ჩამოუტანეთ ჩემს კლასელებს საღეჭი რეზინა. რაღაცა ფერადი ბურთები, კანფეტები, არის, მაშინ ეს არის. ჩვენი ერთი მეგობარი ქეთი ფირცხალავა დადგა აი ვიტრინის წინ, სხვა რამეს ახლა ისე ვერ ხვდებოდით, რომ კი კარგი ქვეყანა, მაგრამ სათამაშოების მაღაზია. ხო, ნუ პატარები ვიყავით და ყველას ძალიან მაგან მოკელი ჰონორარი რაც მოგცეს, რაღაცა აი უზარმაზარი დათუნია იდგა ვიტრინაში და ბავშვი გაგიჟდა, ეს უნდა ვიყიდო მე და ძლივს გამოიყვანეს იქიდან. ყველას მოგვინდა ეს დათუნია, სენბერნარის ზაღლი იყო, დიდი უზარმაზარი, ნუ ჩვენზე ბევრად დიდი იყო. და ნუ ისე შეეშინდა ზურალომიძეც, მაშინ ჩვენი სასახლის დირექტორი იყო, იმიტომ რომ ყველა ნუ ბევრმა გამოვთქვით სურვილი, რომ მეც მინდა და
კაც ისე შეეშინდა მახსოვს, რომ ფერი დაკარგა და მე ამოისუნთქა შვებით, რომ აღმოჩნდა, რომ კვირა დღე იყო და დაკეტილი იყო და გადავრჩიო იძახდა, იმიტომ რომ ერთსაც რო ეყიდა ეს სათამაშო, ნუ რა თქმა უნდა, მათი სატარებელი იქნებოდა სხვადასხვა ქალაქებში. მეგობრობა მეგობრობად, მაგრამ ერთმანეთის კონკურენტებად ოდეს მიგიგრძვნიათ თავი? არა. იმიტომ რომ მაია იყო გამორჩეული ვოკალით და საოცარი მომღერალი ბავშვი. მე ვიცოდი რომ ესეთი ვოკალი არ მქონდა, მაგრამ მე მქონდა ძალიან კარგი მუსიკალური სმენა და მე უკრავდი და ასე რომ მე მაია როგორც მომღერალს კონკურენტს არასდროს არ ვიყავი. ყოველთვის აღფრთოვანებული ვიყავი მისი არაჩვეულებრივი ხმით და სიმღერით და მე უკრავდი და მაია მომღერალი. აი აქაც როგორი ის არის, აი თითქოს ესე გაგვიმართა. განგებავეს დაანაწილ, მე საერთოდ ვერ უკრავდა, ეკა უკრავს ფანტასტიურად და აი აქაც წარმოიდგინე ხო რომ მე მღერი და აი ასეთი აკომპანიმენტი მყავს განუყრელად გვერდზე. ნუ მე ერთად ხმებშიც და ასე რომ სუგჭირდება ერთმანეთი. აი რომ არა ეს პროფესია რაც გაქვთ ახლა. რომ წარმოიდგინოთ წამით ერთმანეთს, რომელ პროფესიას მიუსადაგებდით? რომ პროფესიაში წარმოვიდგენდი ეკა? არ მეფიქრია, საინტერესო კითხვა. ფსიქოლოგი? ძალიან კარგი ფსიქოლოგი იქნებოდა. ისე როგორც მაია მოგისმენს და რჩევას მოგცემს, ისე არავინ. მე ვფიქრობ, რომ მაია ფსიქოლოგი იქნებოდა არაჩვეულებრივი. ეკა რა პროფესიაში შემიძლია წარმოვიდგინობა? ეკა იმდენად კარგი არტისტია და აი მე ვისურვებდი, რომ უფრო ხშირად მენახა ეკა ეკრანზე, კინოში. იმიტომ რომ ძალიან უხდება თავის პროფესია. ოპრას აქვს ესეთი რამ ნათქვამი, რომ ყველას მოუნდება ლიმუზინში ჩაგიგდეს, მაგრამ აი ავტობუსში რო გადაჭდები, როცა ლიმუზინი გაგუჭდება, იქ ვინ გადმოყვება, ეგ არის მთავარიო. თქვენ ქონიათ ასეთი მდგომარეობა ცხოვრებაში, რომ ავტობუსში მოგიწერათ გადაჭდომა ერთმანეთთან? ჩვენ ყველანაირ სიტუაცია გვქონია. ჩვენ რაღაცა უცნაური ბავშვები ვიყავით ბავშვობიდან. არაფერი არ გვიკვირდა. შეიძლება ეს ცუდი გაგებით კი არა, აღტაცება არ გქონდას არ ვიძახი. პირიქით აღფრთოვანებაც, ის უნარიც გვაქვს, აღტაცებით, გამოხატვას, აღქმის, მაგრამ აი რო გითხრა რომ რაღაცაზე, აი თუნდაც იმ უცხოელში სიარო, იმდენად ღირსეულად ვიღებდით ამას, რომ არავის ეჭვიც კი არ შეეპარებოდა, რომ ჩვენთან დაუშვათ ესეთი კანფეტები არ იყიდება. ჩვენ ძალიან ცუდ სასტუმროშიც გვიცხოვრია და ძალიან მაგარ სასტუმროშიც, მშიბრებსაც დაგვიძინია და ღამისთევითაც და ზოგიერთს უტირია კიდეც დაღლილობისგან და შიმშილისგან, მაგრამ გამოწრთობილი ვართ, შეიძლება რომ ყველაფერი უნდა ყველანაირ წინაღობას გადალახავ ადამიანი. წლებს ახიბლი აქვს? წლებს ის ხიბლი აქვს, რომ კიდევ უფრო მეტად ძალიან ნოვებს რამეს სწავლობ, რა თქმა უნდა, მაგრამ ის რომ ეს მეგობრობა ესე შენარჩუნდა, ეს რომ სამაგალითოა, ძალიან ბევრ ადამიანს უთქვამს, რომ თქვენ ხართ ჩვენ მაგალითს გვაძლევთ. ყველას უსურვებ, რომ აი ესეთი სიყვარულით, ესეთი მეგობრობა, ამდენი მეგობრობა ესე და აი ამ მეგობრობით გამოწვეული სიამოვნება ეგრძნოთ. ეს მართლა დიდი სიამოვნებაა ჩემთვის პირადად. უღრმესი მადლობა, რომ მიყავით დღეს ჩვენი სტუმრები. სიამოვნებით. ვემშვიდობები მაყურებლებს მომდევნო ორ შაბათამდე. ბედნიერ კვირას გისურვებთ.